მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ აქა გ ო გ ო ბიჭო, ცოტა გავასწორებ. ამ დავწეროთ გოგო ბიჭი. გ ო გ ო ბიჭი. ანუ აქ ამას წესლა შემიძლია, მაგალითად დავწეროთ მარი, რავი ის. ანუ უფრო ლამაზად დავწერ და ნაზად. მარი. არა, მე სხვა სახელი, რავი. ანუ თქვენ უნდა დამიწეროთ კომენტარებში სახელი. ოღონდ იცი როგორ ქენით გოგოს სახელი. მაგალითად ნია, გოგოს სახელი ნია. ბიჭის სახელი, მაგალითად ბიჭის სახელი გიო. ან რამე ასეთები. ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ და ნეტა ვინ დამიწერს სახელს. ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ. კარგად.